დღეს ჩვენ საუბრობთ ქალთა უფლებების დაცვის და დისკრიმინაციის ფორმებთან გამკლავების ხერხებზე. და ვიდრე ამ ხერხებს ჩვენ შევაჯამებთ, მანამდე მინდა ცოტა მიმოვიხილოთ გარემო. დავიწყოთ გარემოს აღწერით. როგორი არის გენდერული ნიშნით დისკრიმინაციის და ქალთა უფლებების დარღვევის გარემო ქვეყანაში? მოკლე მიმოხილვა რომ გავაკეთოთ. საქართველოში ცით როგორი გარემოა, ერთის მხრივ მიღწევები არის თვალსაჩინო საკანონმდებლო დონეზე, პოლიტიკის სფეროში, პოლიტიკის დონეზე, მაგრამ მეორეს მხრივ არის ძალიან სერიოზული გამოწვევები, ერთეული შემთხვევები, სისტემური პრობლემები, ანუ ხდება როგორც რაღაც წინსვლა, ასევე გამოწვევები და თან მუდმივი საფრთხე უკან წასვლის, რასაც ეძახიან backlash ეგრეთ წოდებას. აი ულტრამემარჯვენე ჯგუფებიდან მომავალი განსაკუთრებით ყოველთვის აისახება ხოლმე ქალთა უფლებებზე. ჩვენს კონსტიტუციაში წერია, რომ ანუ უფრო კარგი მუხლი გვაქვს ახლა ვიდრე წინა ვერსიაში იყო კონსტიტუციის, ეს მე-11 მუხლს შეეხება, სადაც წერია, რომ სახელმწიფო არის გარანტი არსებითი თანასწორობის ქალს და კაცს შორის და ამისთვის სპეციალურ ზომებსაც იღებს, ხო? ეს არის ანუ არსებით თანასწორობაზე ორიენტირებული ფორმულირება, რაც მარტივად რომ ვთქვათ, არის შედეგების თანასწორობა, ანუ არა ის, რომ ეგ იქნით თანაბარ შესაძლებლობებს, არამედ მე ვაკეთებ დამატებით ზომებსაც კი, ანუ სახელმწიფოს პოზიციიდან ვიღებ დამატებით ზომებს, რომ შედეგები იყოს თანასწორი და შენ რეალურად ანუ არსებითად შეიგრძნო ეს თანასწორობა. ნუ შემდეგ არის ვალდებულებების ნაწილი, საერთაშორისო ჩვენი საკანონმდებლობით საერთაშორისო ადამიანის უფლებების ჩარტი თუ ის არის წინააღმდეგება კონსტიტუციას არის უპირატესი, აქაც ვალდებულებების ნაწილში სიდო კონვენცია არის, ქალთა კონვენცია მთავარი ინსტრუმენტი ქალთა უფლებების დაცვის 94 წელს შეუერთდა ქვეყანა დათქმების გარეშე, რაც ძალიან კარგია. სტამბულის კონვენციას 2017 წელს შეუერთდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ქალთა მიერ ძალადობასთან ბრძოლის თვალსაზრისით, ოჯახში ძალადობის დაძლევის თვალსაზრისით, იქ არის რამდენიმე დათქმა, მაგრამ ძირითადად ყველა მნიშვნელოვანი მუხლს არის შეერთებული ქვეყანა და ზოგადად აი საერთაშორისო დონეზე პოზიციონირებს საქართველოს მთავრობა როგორც სერიოზულად დაინტერესებული ქალთა უფლებებით და გენდერული თანასწორობით. რა მექანიზმებია ქვეყანაში შექმნილი იმისთვის, რომ ეს ღირებულება თანასწორობა, გენდერული ნიშნით თანასწორობა და არადისკრიმინაციული გარემო იყოს ხელშეწყობილი? გენდერული თანასწორობის მიღწევისთვის ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკის ფორმირება, ხო? ანუ ერთი არის რა კანონში რა წერია de jure, მეორეა de facto რა მდგომარეობა და ყოველთვის არის დიდი უბსკრული ხოლმე de jure და de facto მდგომარეობას შორის და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ პოლიტიკით რაღაცა კონკრეტული ქმედებებით, სამოქმედო გეგმები იქნება ეს რაღაცა პროგრამები თუ სხვა და სხვა ქვეყანამ შეძლოს და მიაღწიოს არსებით თანასწორობას. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ინსტიტუციური მექანიზმი, ანუ სახელმწიფო სტრუქტურა ან უწყებათა შორისი სტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს იმას რომ ესეთი ტიპის პოლიტიკა და ნაბიჯები იგეგმება, ხო? აი ამ მექანიზმს რომ დაუბრუნდეთ, საქართველოში ამ კუთხით გვაქვს პარლამენტში გენდერული თანასწორობის საბჭო მოგეხსენებათ, ხო? დიახ. ნინო წილოსანია რამდენადაც ვიცი ამ საბჭოს თავმჯდომარე, ხომ სწორი ვარ? კი, ამ ეტაპზე ნინო არის წილოსანი. შემდეგ აღმასრულებელ ხელისუფლებაში არის უწყებათა შორისი კომისია გენდერული თანასწორობის ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახში ძალადობის საკითხებზე, რომლის თავმჯდომარე არის ხოლმე ჩვეულებრივ პრემიერის მრჩეველი ადამიანის უფლებებში და გენდერული თანასწორობის საკითხებში და ამ ეტაპზე არის ვაკანტური ეს თანამდებობა და შესაბამისად თავმჯდომარეც არ არის, თუმცა თანათავმჯდომარე არის ხოლმე ყოველთვის იუსტიციის მინისტრის მოადგილე. და შემდეგ არის მექანიზმები ადგილობრივ თვითმმართველობებში გენდერული თანასწორობის საბჭოების სახით, იმიტომ რომ თვითმმართველობას თავისი კომპეტენცია და როლი აქვს ამ საქმეში და სახალხო დამცველში არის გენდერული თანასწორობის დეპარტამენტი. ანუ ინსტიტუციურად ეს არის მექანიზმი. ჩვენ შეგვიძლია ახლა ვისაუბროთ, რამდენად კარგად მუშაობს ეს მექანიზმი. თქვენ ძალიან კარგი შესავალი გააკეთეთ. ერთია რა არის კანონმდებლობაში ჩაწერილი და მეორე არის რამდენად სრულდება და როგორც თქვენ აღნიშნეთ, არსებობს სხვადასხვაობა მნიშვნელოვანი ამ ორ ცნებას შორის, რასაც პრინციპში თქვენი ტიპის ორგანიზაციები, გაეროს ქალთა ორგანიზაცია და ბევრი საექსპერტო, სწორედ ამ პროფილის მიმართულების ორგანიზაციები თავიანთი მოქმედებებით ცდილობენ რომ შეავსონ. ჩვენ ტექნიკური მხარდაჭერა გვაქვს აღმოჩენილი გაეროს ოჯახს, ფართოდ ვიტყვი, არა მარტო გაეროს ქალთა ორგანიზაციას, რომ ეს მექანიზმები შექმნილიყო საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით. ანუ რას გულისხმობს
იცით, აი მაგალითად პეკინის მოქმედებათა პლატფორმა არის ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი გზამკვლევი პოლიტიკის ფორმირების ქალთა უფლებების ნაწილში და იქ არის სპეციალური სექცია, რომელიც საუბრობს ინსტიტუციური მექანიზმი, როგორი უნდა იყოს აღმასრულებელ შტოში გენდერულ თანასწორობაზე მაგალითად. და ამ რეკომენდაციის მიხედვით არის შექმნილი უწყებათაშორისი კომისია, რომელიც არის ადამიანის უფლებების სამდივნოს ქვეშ. ანუ რას გულისხმობს ეს სტანდარტი, რომ უნდა იყოს მაღალ დონეზე, ანუ პრემიერთან სასურველია, უნდა შედგებოდეს მაღალი დონის გადაწყვეტილების მიმღებებისგან, სხვადასხვა სამინისტროებიდან და მოადგილეები შედიან, მაგრამ არ არის შესრულებული ის მოთხოვნა, რომელიც თქვა გულისხმობს, რომ უნდა ყავდეს სტაფი და უნდა ჰქონდეს ფინანსები. ეს არის ძალიან კრიტიკული ორი მოთხოვნა, რომელიც წესით უნდა იყოს, მაგრამ არ არის სახეზე ამ ეტაპზე. და ეს არის ის რაც უნდა მიიღწეს, ანუ რაც უნდა შეიცვალოს. უკაცრავად, უბრალოდ მინდა დავაზუსტო, რომ მექანიზმი არსებობს, გაწერილია, თუმცა მისი ასრულებისთვის საჭირო ფინანსები და ადამიანური რესურსი არ არსებობს. ანუ წირია ძალიან, ესე ვიტყოთ. შეიძლება ერთი ადამიანი სამდივნოდან, რომელიც ემსახურება ადამიანის უფლებების სამდივნოდან, რომელიც ემსახურება ამ კომისიას და ფინანსური რესურსი ძალიან თითქმის არ აქვს, ესე ვთქვათ. ანუ ფინანსურ რესურსში შემოდივართ ჩვენაირი ტიპის ორგანიზაციები, სხვა დონორი ორგანიზაციები. გენდერული თანასწორობა არის სოციალური სამართლობის ყველაზე გავრცელებული უთანასწორობა, არის ყველაზე გავრცელებული ფორმა. და ძალიან ბევრი უწყების კომპეტენციაში შედის ეს საკითხი. მაგრამ ამავე დროს ესეთ ცალკემდგომი მექანიზმის, ანუ სამინისტროს ან დეპარტამენტის შექმნა, როგორც წესი არ ამართლებს ხოლმე, იმიტომ რომ მარგინალიზებას იწევს ამ თემის და იმასაც არ აქვს ხოლმე რესურსები, როგორც წესი, სხვა ქვეყნების მაგალითმა აჩვენა. ამიტომ ინსტიტუციურად მიდიან უწყებათა შორის სტრუქტურის შექმნაზე, რომ სადაც შევა ministris მოადგილის დონეზე გადაწყვეტილების მიმღები პირები და თავიანთ მოლოდინი ასეთია, რომ თავიანთ უწყებებში, თავიანთ სამინისტროებში ამ საკითხებს სათანადო ყურადღებას მიაქცევენ და წინ წამოწევენ. ამისთვის ეს რო ესე მოხდეს რეალურად, ერთის მხრივ კი არის ეს საჭირო, მაგრამ მეორეს მხრივ მინისტრების და იმ სამინისტროების კეთილინება არის, რომ მართლაც ამ მოადგილებმა ეს შეძლონ თავიანთ უწყებებში, რაც ასევე ხშირად არ ხდება. ანუ როგორ არის იცით ეს თემა გენდერზე გენდერული თანასწორობა და ქალთა უფლებები არ არის წინა პრიორიტეტების ნუსხაში. არც ერთი მთავრობის, ხო, რომელიც ჩვენ ყოლია აქ საქართველოში. ჩვენ არ ვახსენეთ მთელი რიგი მნიშვნელოვანი დოკუმენტები, ხო, კონსტიტუცია ვახსენეთ, ეროვნული კანონმდებლობიდან, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგი კანონი გვაქვს ოჯახში ძალადობის, ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ, ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომელშიც შევიდა ასევე სექსუალური შევიწროების თემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. შრომით კოდექსში შევიდა სექსუალური შევიწროება, ადმინისტრაციულში შევიდა, მთელი რიგი კანონები იქნა გადახედილი და გაუმჯობესებული ძალადობის ნაწილში და კიდე არის სამუშაო, მათ შორის გაუპატიურების თქო დეფინიცია არის გადასახედი და ასე შემდეგ. ანუ კანონმდებლობაზე ნათლად ჩანს წლების მანძილზე ის პროგრესი, ეტაპობრივად როგორ იხვეწება ეროვნული კანონმდებლობა. შეეხება თანასწორობის თაობას, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს არ არის ისეთი ტიპის ვალდებულება, როგორც არის კონვენციური ვალდებულებები. ეს უნდა აღინიშნოს, ხო? ან საერთაშორისო კონფერენციების შედეგად აღებული ვალდებულებებიც კი. უბრალოდ ეს არის ცდელობა გაეროს ქალთა ორგანიზაციის, მექსიკის და საფრანგეთის მთავრობებთან ერთად, რომ გადაფუთონ და ხელახლა შესთავაზონ მსოფლიოს პეკინის ქალთა მეოთხე მსოფლიო კონფერენციის დღის წესრიგი. რატო ხა ეს? იმიტომ რომ 95 წელს ეს პეკინის მეოთხე მსოფლიო კონფერენცია რო ჩატარდა ქალების საკითხებზე, ის დღის წესრიგი დღემდე არ შესრულებულა და ამის საპასუხოდ არის ეს თანასწორობის თაობის ინიციატივა, რომელიც არის აბსოლუტურად ნებაყოფილობითი და არა მხოლოდ მთავრობებზეა აქცენტი და მთავრობის პასუხისმგებლობაზე, არამედ კერძო სექტორს შეუძლია შემოუერთდეს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, არასამთავრობო სექტორს, ყველას შეუძლია რომ გახდეს მხარე და მონაწილე. რაც შეეხება საქართველოს ვალდებულებებს, აიღო 6 სამოქმედო კოალიცია იყო თემატური და 2-ის ქვეშ აიღო ვალდებულებები საქართველოს მთავრობამ. ერთი არის გენდერული ნიშნის ძალადობის სამოქმედო კოალიცია და მეორე ინოვაცია და ტექნოლოგიები გენდერული თანასწორობისთვის. ორივე არის საკმაოდ მნიშვნელოვანი თემა. გენდერული ძალადობის ნიშნის ქვეშ აიღო მათ შორის აი ეს გაუპატიურების მუხლის და დეფინიციის გადახედვა სტამბოლის კონვენციის ნორმებთან შესაბამისობაში მოყვანის თვალსაზრისით
თვალსაზრისით სერვისების გაუმჯობესება, ხელმისაწვდომობა და მოძალადეთა ქცევის კორექციის პროგრამის დანერგვა და სხვა ძალიან მნიშვნელოვანი 8 პუნქტია კონკრეტულად. რაც შეეხება ინოვაციას და ტექნოლოგიებს, ეს ჩემი აზრით არის ძალიან ტრანსფორმაციული და კოვიდის პერიოდმა დაგვანახა რა დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანმა რამდენად იცის ხო თქო კომპიუტერი და მიუწვდება ხელი ინტერნეტზე და ასე შემდეგ ეს ერთი და მეორე რომ ბევრი რაღაც მსოფლიოში შეიძლება სხვანაირად იყოს და ესე ვთქვათ digital jobs ანუ ასეთი ვირტუალური სამუშაო იყოს უფრო მოთხოვნადი და ის ხალხი ვისაც ამაზე ხელი მიუწვდება აჩვენებმა რომ ანუ ვინც არის უფრო ესეთ ICT ტექნოლოგიებში არ დაკარგეს სამსახური პირიქით ხო და რაღაცნაირად გქონია რომ დიდი მომავალი აქვს ამ სფეროს ზოგადად და მათ შორის ქალებს ამ სფეროში ძალიან საინტერესო ვალდებულებებია თვისობრივად და შინაარსობრივად რაღაც ერთია რომ თანამედროვე მსოფლიოს პასუხობს სწორედ ტექნოლოგიების მიმართულებით ეს ვალდებულება მეორე არის ადგილზე არსებული საჭიროებების თვალსაზრისითაც პასუხობს ეს ვალდებულებები ჩვენ რეალობას ბოლო კითხვა მექნება ძალიან მოკლედ რამდენად არის გაწერილი უკვე მოქმედებები ამ ვალდებულებების აღსრულებისთვის თუ ეს ჯერ ახალი თემაა და ამაზე ახლა მიმდინარეობს მუშაობა ამ ვალდებულებების შესრულების ნაწილში და მოკლედ რომ ვთქვათ უკვე არსებული მექანიზმების გამოყენების ეფექტიანობა როგორი არის ქვეყნის პრაქტიკიდან გამომდინარე სამოქმედო გეგმა ჯერ არ არის და ამაზე იქნება მუშაობა აუცილებლად ჩვენ ამაში ჩავერთვებით და ჩვენი ასე კი მხარდაჭერით გაკეთდება ეს რაც შეეხება მექანიზმებს მე აუცილებლად მინდა ვახსენო სახალხო დამცველიც რა ამ ყველაფერში იმიტომ რომ სახალხო დამცველის თანასწორობის ძალიან დიდი როლია შესრულებული ამ თემების გენდერული თანასწორობის თემების წინ წამოწევაში და ფუნდამენტურ მონიტორინგს ახორციელებს როგორც სერვისების მიმწოდებლების თავშესაფრები იქნება ეს თუ კრიზისული ცენტრები ასევე მოქმედო გეგმების განხორციელების გენდერული თანასწორობის იქნება ეს ქალების მშვიდობა უსაფრთხოება თუ ოჯახში ძალადობის სამოქმედო გეგმა და სხვა 1000 ფემიციდის მონიტორინგი ხო ანუ ძალიან დიდი წვლილი აქვს შესაბამისად და გარდა იმისა რომ ეს სისტემურად უყურებს და ამონიტორინგებს ამ საკითხებს ყველა ქალაქეს ხო ქალს შეუძლია მიმართოს და რაღაცნაირად დაეხმარებიან გადაამისამართებენ სათანადო უწყებაში და დაეხმარებიან კიდევაც როცა ოჯახში ძალადობაზეა კონკრეტულად საუბარი იქ ის პოლიცია, იქ არის შემაკავებელი ორდერი, რომელსაც პოლიცია გამოსცემს, იქ არის დამცავი ორდერი, რომელიც სასამართლო გამოსცემს და ასევე მინდა აუცილებლად ვისარგებლო შემთხვევით და ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს ელექტრონული GPS მონიტორინგის სისტემა, დაცვის სისტემა, რომელიც არის ბრასლეტი, ელექტრონული GPS ბრასლეტი, რომელიც მოძალადეს უკეთდება იმ შემთხვევაში, თუ რისკი არის მაღალი რისკის ძალადობაა და შეიძლება ქალები უარს ამბობენ ხოლმე და მინდა რომ აი ვისარგებლო შემთხვევით და ვთქვა რომ თუ გაქვთ ძალადობის შემთხვევა ანუ სხვაგვარად უნდა თქვას თანხმობა მოკლედ რომ მოძალადემ ამ ეს ზომა დაეკისროს ასე ვთქვათ და ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის ძალიან ეფექტური დაცვა ეს ბრასლეტი ანუ იმიტომ რომ ლაივ რეჟიმში ანუ უყურებს პოლიცია მსხვერპლის და მოძალადის გადაადგილებას რაღაც ადგილებში და თუ ვთქვათ მიუახლოვდება ძალიან ეფექტურია დაცვა ამ დროს სიგნალს იღებს მოძალადების მსხვერპლი შეიძლება ხო შემთხვევითაც ვთქვათ რაღაც სივრცეში შემთხვევით მიუახლოვდნენ და ორივე იღებს სიგნალს რომ დაშორდნენ ერთმანეთს და თუ ვთქვათ ეს განზრახვა მოძალადის მხრიდან და განზრახმით ისახლოს ხო მაშინ პოლიცია მიდის ადგილზე რა ეს ამაზე კარგია შემაკავებელი და დამცავი ორდერი სხვა შემთხვევაში არის უბრალოდ ესეთი ცივილური ფორმა რომელსაც ზოგიერთი მოძალადე ექვემდებარება აი რა არის კიდე იცით რომ თქვენ რო ამბობთ რომ რა პრობლემები არსებობს ერთი რაც უნდა აუცილებლად ითქვას რა ჩვენ ეს მექანიზმებზე და კანონმდებლობაზე კი ვლაპარაკობთ მაგრამ ჩვენი მენტალობა საზოგადოება სოციუმი საზოგადოებრივი ურთიერთობები მოლოდინები ეს არის არანაკლებ მნიშვნელოვანი ფაქტორები რაც ამ მექანიზმების ეფექტიანობას განსაზღვრავს და იქნება თუ არა ესენი ეფექტური ანუ მოთხოვნა იქნება თუ არა მათზე ჩვენი კვლევის მიხედვით 74% 2017 არის სტატისტიკა ჩვენი ქალთა მიმართ ძალადობაზე 74% ქალების ვისაც განუცდია ოჯახში ძალადობა არასოდეს არ მიმართავს არავის დახმარებისთვის ანუ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ აისბერგის წვერზე ხოლოდ ხო აი 26% რომელიც მიმართავს ვინმეს მაინც ან არასამთავრობო სექტორს ან პოლიციას ძალიან ცოტა პროცენტებია რატო არ მიმართავენ აი რო ვეკითხებოდით მიზეზებს იყო 25% 74-დან ეშინია რომ ოჯახს მიადგება რეპუტაციული ანუ შეარწყვეს ოჯახს ან ეშინია 17%
რომ კიდევ უფრო მეტი ძალადობა იქნება მასზე და ან არ დაუჯერებენ და ასე შემდეგ. აი როგორ მუშაობს იცით ეს დისკრიმინაცია ქალთა მიმართ და ეს რომ აი რაღაცა მექანიზმებით ჩაკეტილ წრეზე დავდივართ და ისე არდება, ასე ვთქვათ. აი თვით გამყარებას ახერხებს რა. იმიტომ რომ აი ისევ თავს დანაშაულებს, ისევ გონია რომ რაღაცა სხვისი აზრი და ოჯახი რას იწვევს და რაც თავია ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ ემპათიის ნაკლებობა ჩვენ საზოგადოებაში. ანუ ქალის დანაშაულება არის უფრო ადვილი ესეთ პეტერნი, რაც მოდის წინ რა, მარტივად ხდება ამ ის გაყოლა, რომ ყველა ადანაშაულებს ქალს რა და იცის ეს ქალმაც, იმიტომ რომ თვითონაც ამ სისტემატია და არ უნდა რომ იყოს ისეთი ქალი რომელსაც დაბრალდება კიდე აქეთ ის უბედურება რაც თვითონ ჭირდება. თამარ, ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ თქვენ საზოგადოების განწყობა და დამოკიდებულება, რომელიც სამწუხაროდ ერთგვარი უხილავი ზეგავლენის ხელსაწყოა, მაგრამ არაერთ თემაზე საუბრისას მივდივართ მაინც ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პრობლემამდე, როდესაც საზოგადოების მხრიდან არის დაბალი თანაგანცდა, ნაკლები სოლიდარობა და მსხვერპლის დადანაშაულება იმაში, რომ ის მსხვერპლია. სამწუხაროდ ეს ჩვენი რეალობის ნაწილია, მაგრამ ალბათ სწორედ თქვენი ტიპის ორგანიზაციების მუშაობით და მედიის აქტიური სწორი კონსტრუქციული გაშუქებით ასეთი ტიპის პრობლემებიც დროთა განმავლობაში იქნება დაძლეული. ძალიან დიდი მადლობა, თამარ. მადლობა ინტერესისთვის.